Մունիցիպալիտետը სამსოფელში, ორ სოფელში უპროსორა ჩემოქმედში და ცხემლის ხიდზე გაცილებით მძიმეა სიტუაცია სოფელში ჩემოქმედში, რასაც თქვენ თვალითაც ხედავთ. მდინარის კალაპოტი დატოვა მდინარემ და გადმოსულია, დატბორილია რამოდენ დაახლოებით 8 ოჯახი, 8 მოსახლის ოჯახი, რომლებიც გამოსული ევაკუირებული არიან ოჯახებიდან, მობილიზებულია ყველა სამსახური. Rahat tavarıya, masaklı obası, sabit yarım masaklı obası çıktı, sabit yarım ukreba, da adil obrı uzarlı bir trasat, az çeyle ba, kamu vasıro, tam öyle bir trasat mı oldu? O da 8 saat yan rejim şey, şey vasıro lebde obik ne bitak, sonra çeyle ba, velo debi tamindiz kamu uslasım, datlarınızda davul falot zarar.